ნაწესეს ეს უცოდინარები, ზედმეტად ბეყე-ბეყე მღვდლები, გაფანჩრულები, ყველანაირად, აი ყველანაირად შეუხედავები, ესენი არიან შეუხედავები. რა ბიზნეს მიახდა ეს ნათელაშვილი? რომელი მღვდელი აქვს კლასიკური სახერთი, მაჩვენეთ რა. პოსტმოდერნისტი ორი მღვდელი კი ვიცი, კიკინებითა და რაღაცა ფართუკებით. დანარჩენებს გადახედეთ რა. ბოსტანში რომ ჩამოკიდოთ გეუბნებით, დააფრთხობს ყველანაირ გარეულ იმას, ჩიტებს. ბოსტანის საფრთხობელად გამოდგება ნებისმიერი მღვდელი. ჯერ გული გაგისკდება, რაფერები არის, გააშავეს მთელი საქართველო ამ შობელ ძაღლებმა. შავი მანქანები, შავი მობილურები, თვითონ შავები. გააშავდა მაგათი ცხოვრება. ფერადად იქით ცხოვრობენ, იქით აყავთ ფერადი ცოლშვილი. მე მწამს და იმიტომ ლაპარაკ, მე ჯერა იმას ვაკვა, მე გულით არავის განადგურება არ მინდა, მე გულით არავის არ გავიმეტებ, მაგრამ რაც მხილება და რაც არასწორია, ის უნდა ვთქვათ. დღეს კი საქართველოს შავი ჭირი ყველანაირად უნდა დავაფიქსირო, ეს შავი ჭირი არის ყველა ქართველის, რო იწაიმ შიერი მარტივი და არჩევნების იმედი რო აქვს. როდის გაეხილებათ თვალი, რომ აი ეს არის მიზეზ, ეს გაფუყული ორგანიზაცია, ფულები რო იყრება ამ აძრებში, არანაკლებად რო აქვს უამრავი თავიანთი მეურნეობები, ხო დაინაწილეს მიწები, ტყეები, სასახლეები, მანქანები და იძახიან იმან მაჩუქო, ამან მაჩუქო. გააყიდე მერე და ხალხს დაურიგე და ფეხითი არე, მოკწ და ორივე ფეხი. მალაპარაკებს ღმერთი და არა ჩემი ამბიციები და არა ჩემი ის, რომ მე მინდა შენი ადგილი შეოლაშვილო. ეგ რომ მდომოდა, იქ ვიქნებოდი. მე არ არის პრობლემა, გათახსირება ადამიანის მოგონილი კი არ არის. გათახსირება ცოდვადაცემის შედეგია და ინტელექტსაც გამოვიყენებდი, ამაში ფარტუკს გადავიცმებდი და რამენაირად მოგდელიც მეც ვიქნებოდი და ვაჯობებდი ნებისმიერ მოგდელის. რა უნდა ეხლა მაგას? ვინ რას გეტყვის? ეთიკა ვიცი, ნორმები ვიცი და ერთ ტაძარიც მექნებოდა მე და ჯოგიც მეყოლებოდა იქა. მაგრათაც ვიცხოვრებდი, ვიგრეალებდი ყველანაირად. მერე სწორია. ასე რომ მე კონკურენტი კი არა ვარ ვინმეზე. არაფერი არ მინდა, ნეტა კარგად იყოს ეს ყველა. ნამდვილად ვიცი, რომ შავი ჭირი მოსაშორებელია საქართველოსთან. ეს შავი ჭირი ბოლოს მოუღებს ქართველებს. სუფთად ეს გვაჩუქა რა, სტალინმა გვაჩუქა რა, სტალინმა გაზარდა, ჩამოაყალიბა, შემოგვიცურა ესა. ბრეჟნევის დროს დააგვიდეს ეს გადაკება, ცოცხალი დაადის და დაარქვეს ამას საქართველოს, უჭირავს ხელითო. ხო და რო უკანკელებს უვარდება ეს, გაუვარდა ერთი ტერიტორია, გაუვარდა მეორე, გაუვარდა მესამე და სანამ ეს არ გადააგდებს, სუმთლიანად საქართველოს გადააგდებს. ჩააბარა ეგ რუსებს, თათრებს, სომხებს, ყველა ჩააბარა რა. აგერ აფხაზეთი ამან არ ჩააბარა, აბა ვინ ამის ლოცვაკურთხევით დაგვიბრუნდა ეს? აა ამის ლოცვაკურთხევით გადაჩნენ ბიჭები, თვითონ ამის ლოცვაკურთხევით მითხარით ამის ლოცვაზე რა აზრი აქვს? პრეზიდენტი მოკვდა ამის ლოცვაკურთხევით, კაცო, ეს რა ლოცვაკურთხევაა? ერთი გადაპანწალებული არის, მეორე ჩამოაგდეს, ერთი ტყეში მოკლეს, ის კიდე ჩუჩელაყავთ კიდე იქა. ეს რა კურთხევა არის მითხარით? გადაკურთხევა არის ეს. შეიძლება სულიერი мама გაფოყული იყოს და სულიერი შვილები გატყავებული დადიოდეს. გადაკურთხევა არის ქართველი ერისა ხალხო და ამას ბიბლიდან გავიგებთ.